მოგესალმები გიორგი, მივესალმები მაყურებელს. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა ძალიან აქტუალური თემაა, რომელიც აბიტურიენტებს, მათ მშობლებს, პედაგოგებს ეხებათ. ეს არის ერთიანი ეროვნული გამოცდები, რომელიც სულ ცოტა ხანში 1 ივლისს დაიწყება. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი საგამოცდო ცენტრის ხელმძღვანელი, ოზურგეთის საგამოცდო ცენტრის ხელმძღვანელი ლელა იმედაშვილია. ამავდროულად ეს ქალბატონი არის რესურს ცენტრის ხელმძღვანელით და ამიტომ ჩვენს მოგესალმებით ქალბატონი ლელა, მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის და უპრიანი იქნება ალბათ დავიწყოთ თემა იმით, რომ სასწავლო პროცესის შეწყდა. თქვენ ამას გამოეხმაურეთ თქვენი სტატუსით და ვერაული გვერდს მინდა რომ ჩვენთანაც ისაუბროთ ამ თემასთან დაკავშირებით. ძალიან რთული სასწავლო წელი გქონდათ ყველას და მათ შორის ჩვენს ამ ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე. თქვენ მადლობა გადაუხადეთ თითოეულ იმ ადამიანს, რომელიც აქტიურად იყო ამ პროცესში ჩართული. მოკლედ ამ თემით დავიწყოთ საუბარი და შემდეგ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ერთიან ეროვნულ გამოცდებზე გადავიდეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. თქვენ ახსენეთ ჩემი ასე ვთქვათ სამადლობელი ტექსტი, რომელიც მე სოციალურ ქსელში გავავრცელებ გუშინ და იქ ჟურნალისტებით ცალკე გამოვყავი შეგნებულად და ეხლა კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ამ პროცესში თქვენი როლი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ ჩვენ გვჭირდებოდა დროული სწორი კომუნიკაცია და თქვენ ამ შესაძლებლობას იდეალურად გვაძლევდით. მადლობა კიდევ ერთხელ თანამშრომლობისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველამ ერთად საკმაოდ რთული სასწავლო წელი გავიარეთ. მე მართლა არ მქონდა გულწრფელად ვამბობ იმის მოლოდინი, რომ ასე მშვიდობით დავასრულებდით. ვფიქრობდი, რომ უფრო მეტად დაგვჭირდებოდა ონლაინ სწავლების გამოყენება. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ ალბათ ძალისხმევის იმ ადამიანების, რომლებიც მე მინდა ცალკე გასაგანგებოდ გამოვყო, ეს არის სკოლის დირექტორები პერსონალურად, სკოლის ადმინისტრაციის წევრები, დამლაგებლები და დიდი პატივისცემა მათ ჩემი, ჩვენი არაჩვეულებრივი პედაგოგები, ბავშვები, მშობლები, ყველა ვინც ამ პროცესში აქტიურად გვიჭერდა მხარს, თანამშრომლობდა და თავის მნიშვნელოვან როლს ძალიან სწორად ასრულებდა. ამან განაპირობა ის, რომ ჩვენ შევასრულეთ პირობა, რომელიც სწავლის დაწყებისას ვთქვით, რომ სკოლა ეპიდემიის კერა არ გახდებოდა. ჩვენ ასე დავასრულეთ, რომ სკოლა ნამდვილად არ გამხდარა კერა. რაც შეეხება იმ ერთეულ შემთხვევებს, რომლის გამკლავებასაც ჩვენ ნამდვილად ვახერხებდით ისევ ამ ადამიანების ძალისხმევით. ქონდა შემთხვევები თქვენ მუდმივად იყავით ამაზე საქმის გულში, რომ ქონოდა ერთეული კლასების ჰიბრიდული სწავლება, ქონოდა ზოგიერთ შემთხვევაში სკოლების ონლაინ სწავლება, ერთეული სკოლების. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრს, ქალბატონმა იაკუტიძეს, თელმის გუნდს, იმიტომ რომ ჩვენ ორ კვირაში ერთხელ ტესტავდით ყველა თანამშრომელს, ყველა პედაგოგს, რა თქმა უნდა ტექნიკურ პერსონალს, მძღოლებსაც კი. და წერტილოვნად როგორც კი იქნებოდა თქვა ერთეული კონკრეტული შემთხვევა ჩვენ ხისიერად ვახერხებდით რეაგირებას და ამ კონკრეტული შემთხვევის მიხედვით ვიღებდით გადაწყვეტილებებს. რა თქმა უნდა ეს იყო ჩვენთვის ძალიან სერიოზული გამოწვევაც, აქვე უნდა ვთქვა, ჩვენ ძალიან ბევრ სირთულესთან მოგვიწია გამკლავება, ეს არ იყო მარტივი პროცესი, ეს არ იყო მარტივი არც მასწავლებლებისთვის, რომლებსაც ტექნიკური საშუალებების და ონლაინ პლატფორმების გამოყენების ასეთი ინტენსიური გამოყენების გამოცდილება ნამდვილად არ ქონდათ. ეს იყო სირთულე ინტერნეტის ცდომის სოფლებში, ეს იყო კომპიუტერული ტექნოლოგიებისა და ტელეფონების შესაბამისი ადეკვატური ტელეფონების ნაკლებობა მშობლებში. მიუხედავად ამ გამოწვევებისა, ჩვენ საერთო ჯამში ეს პროცესი მეტნაკლებად თავის ხარვეზებით, პლუსებით, ძლიერი მხარებით, ზუსტი მხარებით გავიარეთ. და კიდევ ერთხელ მინდა ყველა ამ ადამიანს, ვინც ამ პროცესში ჩვენ გულშემატკივრობდა, უთხრა მადლობა და მე ვისურვებ და დარწმუნებულიც ვარ, რომ საყოველთაო ვაქცინაციის პირობებში ჩვენ სექტემბრიდან ნამდვილად კონტაქტური სწავლებით მოგვიწევს მუშაობის დაწყება და არ გვექნება ონლაინ სწავლების აუცილებლობა. მეც იმედს ვიტოვებ, რომ მომავალი სასწავლო წლიდან უკვე აღარ იქნება ეს პრობლემა ასე მასშტაბური ყოველ შემთხვევაში ვაქცინაციის ფონზე და მოგეცემათ საშუალება ნორმალურად სრულფასოვნად გააგრძელოთ სასწავლო პროცესი. მოკლედ ახლა გადავიდეთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ასევე, რომელიც ერთიან ეროვნულ გამოცდებს ეხება. როგორ ემზადება საგამოცდო ცენტრი და რა სიახლეებია კოვიდიდან გამომდინარე რეგულაციების თვალსაზრისით, ესეც რომ ვუთხრათ ქალბატონ ლელა მაყურებელს.
კი ბატონო, რა თქმა უნდა, იწყება ცხელი ზაფხული აბიტურიენტებისთვის, მათი მშობლებისთვის და სხვათა შორის ბენეფიციარი ჩვენ გვყავს, რა თქმა უნდა, უკვე მე რამდენი წელია პედაგოგებიც, რომლებიც ამ გამოცდას აბარებენ. წელს ახალი არის პედაგოგების ნაწილში ის, რომ წელს პირველად იწყება გამოცდა სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებთან მომუშავე მასწავლებლებისთვის, ჩვენ მოკლებით სპეცმასწავლებლებს ვეძახით. მათი გამოცდებიც იწყება წელს პირველად. მე მინდა ყველას წარმატება უსურვო, ყველას, ვინც ამ საგამოცდო ცენტრისკენ ახლა გულისხმობით არის. აი, ინკლუზიურ სწავლებაში ვინც ჩართულია, იმ პედაგოგებზეა საუბარი. დიახ, სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებთან ვინც მუშაობს, იმ პედაგოგებისთვის წელს პირველად იწყება გამოცდები და მათთვის ეს არის პირველი წელი და მათაც ველოდებით, რა თქმა უნდა, გამოცდაზე. რა თქმა უნდა, გრძელდება გამოცდები წელს მასწავლებლებისთვის, ისევე როგორც გარეშე პირებისთვის, ანუ მასწავლებლობის მსურველებისთვის. ასე რომ საგამოცდო ცენტრი ემსახურება როგორც აბიტურიენტებს, ასევე პედაგოგებს და ასევე პედაგოგების მსურველ ადამიანებს, რომლებიც იღებენ გადაწყვეტილებას, რომ გახდნენ მასწავლებლები და მოგხსენებათ, რომ გამოცდა არის აპრიორი, რომ გახდნენ მასწავლებელი, ეს არის აუცილებელი პირობა. ეხლა რაც შეეხება წესებს და რეგულაციებს. ბუნებრივია, ალბათ ყველა დაინტერესებული პირი ეცნობა იმ სიახლეებს, რომელსაც საგამოცდო ცენტრი დებს ხოლმე თავის ვებგვერდზე და თქვენც ნახავთ, რომ პირველი ივლისი იწყება ყველა საქართველოს მასშტაბით საგამოცდო პროცესი, რა თქმა უნდა, ჩვენ საგამოცდო ცენტრში იწყება ის 1 ივლისს. რაც შეეხება კონკრეტულ გრაფიკს აბიტურიენტებიცა და მასწავლებლებიც უმოკლეს დროში საკუთარ მეილებზე მიიღებენ საკუთარი საგამოცდო პროცესის გრაფიკს და განაწილებას, როგორც სესიების მიხედვით დროებში და ასე შემდეგ. რაც შეეხება პროცესს და რაიმე განსხვავებულ წესებს, სიახლე წელს მოდი თქვა ჯერ რა არის იგივე. აი პირბადის ტარება, ვთქვათ, კონდიციონერის არსებობა საგამოცდო ოთახში და ასე შემდეგ. გეტყვით, ანუ საგამოცდო სექტორებში აბიტურიენტთა ბენეფიციართა რაოდენობა შემცირდა, შარშანაც ჯერ COVID დაიწყო, ანუ 2 მეტრიანი და გვერდებზე 1 მეტრიანი დისტანციით აბიტურიენტობა გაიზარდა და ამიტომ 15-ის ნაცვლად 10 გამოსაცდელი ჩდება ერთ სექტორში. მანძილები იყოს დაშორებული ეს დარჩა ძალაში, ანუ ფაქტურად 50% ფართობს ვიყენებ მხოლოდ საკლასო ოთახის, ეს ჩვეულებრივ ძალაშია. პირბადის ტარება აუცილებელია როგორც რეგისტრაციის პროცესში, ასევე საგამოცდო პროცესში, ეს არ შეცვლილა და მინდა ვთხოვო ყველას, რომ ამას გულისხმობით მოეკიდონ, რომ აუცილებლად უნდა ეკეთოს პირბადე როგორც გამოცდაზე, ასევე რეგისტრაციის დროს, ეს აუცილებელი პირობაა. ჩვენ იქ დანარჩენი ხელით და სამუშაო და სხვა საშუალებებს ადგილზე ვახვედრებთ და ეს რა თქმა უნდა აუცილებელი პირობაა. ყველა მაგიდა წინ დაფარულია დამცავი პარით, ანუ ერთმანეთიდან მიუხედავად იმისა, რომ მანძილიც გაიზარდა დაშორება პლუს არის გამჭვირვალე დაფა, რომელიც იცავს დამცავ ბარიერად არის წარმოდგენილი მაგიდებს შორის, როგორც გამოსაცდელებში, ასევე თქვათ კურატორ-მეთვალყურესთან, რომლებიც მათ სექტორში მუშაობენ, იმათგანაც დაიცავს. რაც შეეხება კონდიციონერს, 30 გრადუსზე ზევის ტემპერატურის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ აუცილებლად ჩავთვალთ კონდიციონერებს. აი ამ ტემპერატურული რეჟიმის პირობებში, ანუ თუ ტემპერატურა ძალიან მაღალი იქნება, 30 გრადუსთან მიახლოებული, ამ შემთხვევაში ჩავთვალთ და გამოვიყენებთ კონდიციონერებს. ახალი გახლავთ ამ რეგულაციებში COVID-ის მიმართებაში ერთი, რომ თუ რომელიმე გამოსაცდელს საგამოცდო პროცესის დროს დაუფიქსირდება COVID ინფექცია, რაც გასულ წელს წესებში არ ყოფილა. ამ შემთხვევაში, შესაბამისი ცნობის წარმოდგენის შემთხვევაში, ასეთ ბენეფიციარს დაენიშნება დამატებითი საგამოცდო დრო, მისი აი ამ ორკვირიანი ეპიდემიოლოგიური დროის გასვლის შემდეგ, ოღონდ ერთი გამოცდისთვის გამოყოფილი იქნება ერთი დღე, ანუ თქვა ქართულში ყველა ბენეფიციარი თქვა ქართულის გამოცდაზე მოხდება ეს ქვეყნის მასშტაბით ყველას თუ ვინც ასეთი გამოვლინდება რომ პროცესში დაიწყო თქვა საგამოცდო პროცესი 1 ივლისს და სადღაც 6-ში ვიღაცას დაუფიქსირდა COVID ინფექცია. აი ამაზეა საუბარი. ანუ საგამოცდო პროცესში COVID ინფექციის დაფიქსირების შემთხვევაში. აი თქვა ჩააბარა პირველი გამოცდა და შემდეგ დაუფიქსირდა. რა ხდება ამ შემთხვევაში და თქვა დაენიშნება დანარჩენი გამოცდები, ის ყველა დანარჩენი გამოცდა დაენიშნება ერთი დღე იქნება გამოყოფილი ქვეყნის მასშტაბით. ოღონდ მას შემდეგ რაც ის ორკვირიანი
ეპიდემიოლოგიური დასრულდება, ქვეყნის მასშტაბით შემუშავებული იქნება ცალკე გრაფიკი ასეთი ადამიანებისთვის და ყველას დაინიშნება გამოცდა. თუ კი აი და თქვა ამ აბიტურიენტს არ შეეცვლება ის საგამოცდო ცენტრი. თქვენ იქნებით თქვა არა, ამის პირობა ძნელი სათქმელია. შეიძლება ჩვენთან არ იყოს ასეთ შემთხვევა, ან იყოს თქვა ის ბუნებრივია საგამოცდო ცენტრი ვერ გაიხსნება, ამას ალბათ დაარეგულირდება. რაც შემთხვევები აღწერა იქნება შესაძლებელი. ანუ როცა ჩვენ გვეცოდინება ვთქვათ, როცა საგამოცდო ცენტრი ეთბება რამდენი ბენეფიციარი ასეთი, მე მიღებული გადაწყვეტილება, ან რამდენ საგამოცდო ცენტრში ჩატარდეს. შეიძლება ვთქვათ ეს იყოს ქვეყნის მასშტაბით ერთი რომელიმე კონკრეტული ცენტრი, ვთქვათ თბილისში. პირობითად ვამბობ. ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, ვთქვათ რამდენი ბენეფიციარი. ამ წინასწარ ამაზე საუბარი ახლა ნამდვილად არ იქნება ჩემის მხრიდან, მით უმეტეს სწორი. ეს დამოკიდებული იქნება კონკრეტული შემთხვევების რაოდენობაზე და ბენეფიციარების რაოდენობაზე, რამდენს დასჭირდება ეს მომსახურება. ანუ რამდენი საგამოცდო ცენტრი იმუშავებს COVID-თან მიმართებაში, ანუ კოვიდირებულ აბიტურიენტებთან მიმართებაში, ჯერ ეს არ გადაწყვეტილა. ვერ გადაწყვეტილა, ბუნებრივია, რომ არ ვიცით საერთოდ გვექნება საჭიროება, ეს ერთი. გასაგები. მე არ ვიცით რამდენი აბიტურიენტისთვის იქნება საჭიროება. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვისურვოთ, რომ არ იყოს საერთოდ ამის საჭიროება და ისე დავასრულოთ პროცესი, რომ არავის შუა პროცესში არ გამოუვლინდეს ეს ავადობა და საერთოდაც მინდა ვისურვო, რომ არავის არ გამოუვლინდეს არასოდეს. მაგრამ თუ ასე იქნება, ამიტომ რამდენი იქნება თუ არ იქნება, აი ამ ყველაფერზეა დამოკიდებული და ეხლა ჩვენი საუბარი ნამდვილად არაფრის მომცემი არ იქნება. რაიმე კონკრეტული ვისაუბრებ, მე მით უმეტეს ვერ მივცემ თავს უფლებას ამაზე ვისაუბრო, იმიტომ ეს ჩემი კომპეტენცია არ არის. მე უბრალოდ იმ ცვლილებაზე მოგახსენეთ, რაც არის, რომ თუ ასეთი იქნება, ისინი არ დაზარალდებიან და აუცილებლად მათთვის დამატებითი საგამოცდო დღე განისაზღვრება. აი თქვათ ადგილზე მისულ ბავშვებს თუ არის ამის საჭიროება და თუ დგას თქვათ იგივე სწრაფი ტესტის გაკეთების თუ არ მიდის ამაზე საუბარი? არა. ჩვენ ამის აუცილებლობას საგამოცდო პროცესში არ ხედავთ. ჩვენ იქ რასაც ვაკეთებთ, ეს არის ტემპერატურული რეჟიმის შემოწმება. ჩვენ ცალკე გვაქვს აუცილებლად გამოყოფილი საიზოლაციო ოთახი, სადაც ყავს ორი ექიმი ინფექციონისტი, სხვათა შორის საგამოცდო ცენტრს ემსახურება. ორი ინფექციონისტი ექიმი შიგნით პროცესში ზის და მონაწილეობს და თვითონ უზომავენ ტემპერატურას და თუ ტემპერატურის გაზომვის შემთხვევაში დაფიქსირდა, მოკლედ მაშინ გადაყავს ამ საიზოლაციო კაბინეტში ჯერ პირველ სართულზე, ვუზომავთ განმეორებით ტემპერატურას და დაფიქსირების შემთხვევაში ექიმთან კონსულტაციით ვიღებთ გადაწყვეტილებას, მე როგორ გავაკეთოთ ამ კონკრეტულ ერთეულ შემთხვევებში. ამას ნამდვილად გავაკეთებთ. ანუ ტემპერატურას შევამოწმებთ და ტემპერატურის შემთხვევაში მივიქნებით ადეკვატურები ექიმის კონსულტაციის მიხედვით, რომელიც როგორც გითხარით, ჩვენ საგამოცდო ცენტრში ორია წარმოდგენილი და ბუნებრივია ისინი თავის კომპეტენციით გვეტყვიან, მე როგორ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. ეს ასე დარჩება ძალში, მაგრამ სავალდებულო შეშლილებას ჩვენ ამის მოთხოვნის არც უფლება გვაქვს და არც აი გურიის მასშტაბით რამდენი ვთქვათ აბიტურიენტია დარეგისტრირებული, რამდენი პედაგოგი, ახლა თუ შეგიძლიათ ამის თქმა, მთლიანად ცენტრი რამდენ ადამიანს მიიღებს, რამდენ ადამიანზე გათვლით? ზე ახლა ამ წუთში დღეს მონაცემებით ციფრი არ მაქვს და არ შემიძლია გითხრათ. თუმცა ოზურგეთის სინამდვილეში ფიქრობ, აი რაც მე ვთქვათ ინფორმაცია მაქვს, ალბათ 400-ზე მეტი აბიტურიენტია და დაახლოებით ალბათ 300-მდე პედაგოგია დარეგისტრირებული ოზურგეთის სინამდვილეში. ნუ ამას ბუნებრივია რეგიონიც დაემატება და დაზუსტებული ინფორმაცია უმოკლეს 8 დღეებში გვექნება ჩვენ, როცა უკვე კონკრეტული ჩვენი საგამოცდო ცენტრის განაწილება გვექნება. თვითონ გამოცდებთან მიმართებაში რაიმე სიახლეები გარდამტეხი თუა შესული, ვთქვათ წელს ისეთი, რომელიც აბიტურიენტებისთვის მნიშვნელოვანია რომ უთხრათ. ახლა ამაზე დეტალურ და ვრცელ საუბარს მე ვერ შევუდგები, იმიტომ რომ ყველა საგანთან მიმართებაში ძალიან ბევრი საინფორმაციო მათ შორის ონლაინში ფოტრები გაიმართა, სადაც აი საკვანძო თემა რომელიცაა შეიძლება ვუთხრათ არსებითი ძირეული გარდამტეხი, რომელიც ცვლის რაიმეს საგამოცდო პროცესში, ასეთი ცვლილება საგამოცდო პროცესში არ შესულა. თუ შინაარსობრივ ნაწილში რამე ცვლილება იყო საგნობრივში, ამაზე ყველას ქონდა ინფორმაცია, მათ შორის გამოქვეყნებულიც
რაიმე სისტემური, რომელიც სისტემურ მიდგომას ცვლიდა ეროვნული გამოცდების ან ასახვას პოვებდა რაიმე, ვთქვათ, აბიტურიენტის შედეგზე ან ჩარიცხვის წესზე, ასეთი ცვლილება წელსალაში არ შესულა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ლელა ჩართვისთვის და ძალიან საინტერესო შინაარსიანი საუბრისთვის. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, რა ვთქვათ, ჯანმრთელობას და მშვიდობიანად დასრულებას ამ საგამოცდო პროცესის. მადლობა.